დღეიდან ყველიერი სკვირა დაიწყო. მორწმუნეები ხორცს აღარ მირთმევენ და მათ მხოლოდ რძის ნაწარმისა და კვერცხის მიღება შეუძლიათ. ყველიერი სკვირა ხორცელისას მოსდევს, რომელიც გუშინ დასრულდა. Ამით დიდი მარხვისთვის სამზადისი სრულდება. Კვირას 6 მარტს კი მართლმადებელი ეკლესია შენდობის, ანუ მიტოვების დღეს აღნიშნავს. Ამ დღეს ადამიანები ერთმანეთს სოდვებს შეუნდობენ. Დიდ მარხვა 7 მარტს დაიწყება და 24 აპრილს უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულით დასრულდება. Adamiani, შეგნებულად რომ მივიდეს მარხვამდე თუ ასნიშნავს მარხვა ეს კვირები მაგიტომ იქნა ეს გავლილი მეზვერზე ფარისევლის უძღების შვილი საშნელი სამშაურას აი დღეს უკვე ყველიერის კვირა დაიწყო 4 შაბათიდან ყველიერის კვირაში ყველიერის კვირის 4 შაბათ საღამოდან იწყება ეფრემასურის ლოცვა კვირას უკვე არის შენდობის კვირა და შემდეგ უკვე 4 შაბათიდან იწყება 7 მარტიდან აღდგომის მარხვა და ადამიანი უნდა მოემზადოს ჩვენ ხედავთ რომ როგორ დაჩქარებული არ ცხოვრება და ჩვენ განსაკუთრებულად უნდა დავჩქარდეთ და მივისწრაფოდეთ ეკლესიაში, ეკლესიის წიაღის შვილები რო გავხდეთ და შვილი ვერ გახდები თუ ვერ განიწმინდე, თუ არ დაიმდაბლე თავი და თუ არ მიხვედი მოწყალე მამასთან და სინანული არ ქონდა ღვთის წინაშე.